არ გამოტოვოთ ჩვენი გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, ცოტა დაგვიანებით, მაგრამ რაც თავია დღეს გვაქვს ასე ვთქვათ საფინალო გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩვენს გადაცემაში მოისმენთ რამოდენიმე ახალი სიმღერის პრემიერას და თქვენთვის ნაცნობი სახეები და ხმები ესტუმრებიან მოკლედ არ დაიდარდოს. ახლა მსურს წარმოგიდგინოთ რიგით პირველი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მომღერალი, მშვენიერი ქალბატონი ნინო ღავთაძე. საღამომშვიდობის, მოგესალმებით თაკო. სულიად საქართველოს მივესალმები დიდი სიყვარულით და ასე შემდეგ. მეც ასევე მოგესალმები დიდი სიყვარულით, ძალიან მიხარიათ რომ არ ვიცი ხა ამას რა უწოდო, მცირე პაუზა თუ დიდხნიანი პაუზა, მაგრამ რასთავარია მოხვედი და ეს იგი მღერი ხო ისე? კი, კი, თაკო, სხვათა შორის რამდენი მოვდივარ შენთან, სულ პაუზებზე საუბრობთ მე და შენ. ხო, და რატო მე, აი რატო? არ ვიცი, ალბათ რაღაც შემოქმედებით მომენტებს ჭირდება დრო იმისთვის, რომ შექმნა რაღაც უფრო მნიშვნელოვანი და უფრო საინტერესო. ანუ ეს პაუზა ყოველად არ ხდება ესე იგი, ხო? კი, კი, მგონი რომ არ ხდება ყოველად იმისთვის, რომ რაღაცა ცოტა უფრო იცი მიწევს ხოლმე ფიქრი იმაზე, რომ აი რა შეიძლება ეხა, რა განწყობაზე ვარ. რისი თქმა მინდა? როდესაც სათქმელი არაფერი მაქვს, მაშინ პაუზებია რა. აი ეს ალბათ იმიტომ, ეს ალბათ მიზეზი მაკვალოფით ალბათ ის არის, რომ შენ თავად შენ სიმღერებს ხო, როცა რაღაცა ერთგვარი შეკვეთა ხდება, სიმღერა შეიძლება მაგ შემთხვევაში უფრო მარტივი იყოს. კი, ალბათ. ანუ მუჟა არ მოდის, როცა არაფერი არ ხდება საინტერესო შენ ცხოვრებაში. ჯერ ერთი, მერე მეორეთ იმ ხრივ რომ მე ძალიან დაკავებული ვარ, როგორც ყოველთვის ვამბობ ხოლმე ამას და ძალიან დატვირთული გრაფიკი მაქვს სამუშაო. აქედან გამომდინარე, ალბათ მუზებიც როდის მოდიან, იცი, როდესაც სიმშვიდეში ხარ, როდესაც წყნარად ხარ და შეგიძლია რაღაცა შექმნა ახალი. კარგი, და ესე იგი ჩვენს რადიო მსმენელებს აქვე მინდა შევახსენო ის, რომ გარდა იმისა, რომ გვისმენთ რადიოს საშუალებით, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ, რა გვიცქიროთ Facebook-ზე, ჩვენს fanpage-ზე რადიო არ დაიდარდა, რომელიც ქართული შეფტით შეგიძლიათ მოძებნოთ, დაგვიმეგობრდეთ და გარდა იმისა, რომ მოგვისმენთ ხოლმე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ და დაткбеთ ამა თუ იმ ჩვენი სტუმრით, რომელიც სტუმრობს ჩვენს გადაცემას. მოკლედ ჩვენს სიახლებია, მე როგორც ვიცი დღეს ახალი სიმღერით გვესტუმრე და ასევე ცოცხალი შესრულებაც იქნება, ხო? Ну, ვეცდები რომ ცოცხლად შევასრულო. Да, კი, ახალი სიმღერა ჩაიწერა, როგორც იქნა. ხო, რაღაცა შევქმენთ ისეთი, მინდოდა რომ რაღაცა კეთილი განწყობა შემომეტანა. Угу, როგორც ყოველთვის, ხო, იმიტომ რაღაცა სულ ისეთი პოზიტიური სიმღერები გაქვს შენ, ეს იყო თოლია, ლექსები, მაგრამ აი ცოტა ისეთი მკაცრი ქალისიერიც გაქვს სიმღერებში. ხო, მკაცრი ქალი, ოღონდ პოზიტიური. ესეთი ხარ ცხოვრებაში? ხო, იცი, გაორმაგებული ესე იგი, ორმაგი განწყობის ადამიანი ვარ. ძალიან კარგი ცოდა და ხანდახან ისეთი ვარ. ვიქწერო ამ. რო ამ არა, თუ არ გამაბრასებს არ ვარ, არა, ძალიან კეთილი და კარგი ვარ, სანამ დინო მეხება. თუ მეხებია? Ну, ეხლა როცა შეგეხებიან და მერეც თუ ხმა არა მოიღე, მაშინ. მაშინ ხო, აღარ ვიტყვი რა გამოდის ადამიანი. ანუ ამ სიმღერით მინდოდა რომ უფრო რაღაცა სიკეთე და კეთილი ნოტა შემომეტანა, ალბათ ასაკის მატებასთან ერთად, როგორი ხდები იცი, უფრო ადვილად პატიებ, უფრო ნაკლებად ღელა, უფრო ატარებ, ატარებ, ხო, აი რა ისე რა, არა უშავს. ეგეთი თემაა რა. კარგი, დაი დღემდე მე როგორც ვიცი, შენ სხვადასხვა ობიექტებზე მუშაობ და რამდენად ითხოვენ აი იმ სიმღერებს, რომელიც თუნდაც აქტიურად ჟღერდა ჩვენთან, არ დაიდანდოს ეთერში ლექსები, თოლია და ასე შემდეგ. კი, ძალიან ძალიან მოთხოვნადია თოლია, ბანკირი, რა თქმა უნდა, ბანკირი უყვარს. ბანკირებს უყვართ ხოლმე იმ სიმღერებს სხვათა შორის? კი, კი. ხშირად მთხოვენ ხოლმე მე ბანკირები. ძალიან ბევრს და მადლობა თქვენ და თქვენს რადიოს ამისთვის, იმიტომ რომ ახლა მე ტელესივრცეში არ ჩანვარ პრინციპში. და რატო არ ჩანვართ? ალბათ ჩემი სიზარმაცის ამბავია, უფრო ვფიქრობ, იმიტომ რომ რაღაცნაირად პროდიუსერი პროდიუსერული ნიჭი იმდენად არ მაქვს რა. ასე ვთქვათ. და მიუხედავად იმისა, რომ სატელევიზიო სივრცეში არ ჩანს ეს სიმღერა იმდენად, მხოლოდ და მხოლოდ თქვენი რადიოს დახმარებით ეს სიმღერა მართლა გაპოვა. კი, ეს სიმღერა კი არა, ორი სიმღერები, სიმღერები რაც აქტიურობდი. ამიტომ
თქვენი რადიო არ დაიდარდო, არის ძალიან ძალიან. ტელევიზიაც და რადიოც. ტელევიზიაც. აა, კი. არა, ხო, რაღაცა ეგრე ხო გამოდის. გამოდის, გამოდის. ასე რომ დიდი მადლობა თქვენს რადიოს. არაფრის, არაფრის. გიორგის თაკოს. ეხლა